მოგესალმებით ზვიფასო მაყურებლებო, საზოგადოებო, ჟურნალისტებო, მადლობა თქვენი განსაკუთრებით ბრძანებისთვის. ნამდვილად არ მეგონა დღეს თუ მომიწევდა ბრიფინგის ჩატარება საკითხზე, რომელიც ვერ გახდებოდა აქტუალური, რო არა პარადოქსალური სახელმწიფო. ეხა არჩევნების გაყალბება გაგვიგია, მაგრამ ეხა გირაოს გადახდევინების გაყალბების ცდელობა ნამდვილად არ გამეგო მე აქამდე. დღეს თერეთრის განმავლობაში უშინ საღამოდან მოყოლებული ჯერ ქართული ოცნების სხვადასხვა წარმომადგენლებმა და დღეს ქართული ოცნებაზე ორიენტირებულმა მედიამ პარტიკულად დაიწყო დარაჯი თითოეული ჩვენი პარტიის წევრისა და ეკითხებიან ერთი და იგივე კითხვას, რომ არსებობს თითქოს ვინმე მითიური მოქალაქე, რომელიც ნიკა მელიას სასარგებლოდ გადაიხდის გირაოს. ხახდო, კიდევ ერთხელ ძვირფასო მეგობრებო, ძალიან საჯაროდ და სახალხომდე გამოცხადო, ამ უკანონო და პოლიტიკურად მოტივირებული საქმის ფარგლებში დაკისრებული თითქოს გირაოს გადახდას არ ვაპირებ, იმიტომ რომ ამ ყველაფრის კეთება ჩემს მხრიდან არის სირცხვი და დანაშაულიც საკუთარ თავთან პირველ რიგში. იმიტომ რომ ამის აუცილებლობა არ არსებობს, საქმე არის თავიდან ბოლომდე შეკერილი ეწოდებული გავრილობის საქმე. ეს ერთი. მეორეც, ფიზიკურად შეუძლებელია გადაიხადოს ნებისმიერმა სურვილმაც, მეც კი, თანხა რომც მინდოდეს. და რატომ? იმიტომ რომ იმისათვის რომ მოხდეს თანხის გადახდა, აუცილებელია სპეციალური უნიკალური კოდი, რომელიც ინახება პროკურატურაში და პროკურატურამ უნდა გადასცეს ან ბრალდებულს, ეგეწოდებულს ჩემი სახით, ან მის ადვოკატს გიორგი კონდახშვილს. ჩვენ არ მიგვიმართავს პროკურატურისთვის ამ მოთხოვნით. შესაბამისად, ეს ყველაფერი არის უცნობი ყველასთვის. ეს ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყველამ გაიგოს. და მეორე, ანგარიში, რომელზეც თითქოს თანხის შეტანა უნდა მოხდეს, ეკუთვნის საქართველოს ბანკს. მაგრამ ამ ანგარიშზე ვერავინ ვერ შეიტანს შესაბამის თანხას, თუ არ ექნება უნიკალური კოდი, რომელიც უკვე გითხარით ზემოთ აქვს პროკურატურას. და მინდა მიმართო ახლა თხოვნით საქართველოს ბანკს პატივისცემით, რომ თუ კი მოხდება შესაბამის ანგარიშზე ჩემს სასარგებლოდ გირაოს გადახდა, ეს იქნება ჩემი უფლებების შელახვა და მოგმართავთ თხოვნით, რომ ეს არის არამხოლოდ უფლების დარღვევა, არამედ კანონის დარღვევაც. ამიტომ ამის მონაწილე იმედია არ გახდება ჩემთვის საპატივცემულო საბანკო დაწესებულება საქართველოს ბანკი. ძალიან ვთხოვთ, ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ მიმართავ საქართველოს ბანკის ხელმძღვანელობას. და რაც შეეხება მთავარს, ძვირფასო ხელისუფლებო, ერთხელ და სამუდამოდ გაიგეთ, რომ ნიკა მელია, პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, არ იხდის უკანონო დაკისრებულ თანხას. არ იხდის, მორჩა და გათავდა. და ნებისმიერი ის ადამიანი, ვინც იქნება ხელისუფლების მხრიდან გამოყენებული, ეს მითიური რაღაცა პერსონა, რომელზეც ნადირობს დღეს მთელი ქართული ოცნებაზე ორიენტირებული მედია და პლუს ქართული ოცნების დეპუტაცია, ხო, იქნება თუ ასეთი ვიღაცა აღმოაჩინეს პირდაპირ გეუბნებით, ჩემი რბილობთ არაკეთილ მოსუნდე და პირადად მე მომიწევს ხილება ამ ადამიანის, რომ ის არის მჭიდროდ დაკავშირებული ქართულ ოცნებასთან, არა სპეციალური უსაფრთხოების სამსახურთან. ამიტომ ყველა ეჭირო გავფანტოთ, რომ მელია აპირებს ვიღაცას თანხა გადაახდევინოს, აკე გეუბნებით კიდევ ერთხელ ძალიან გულახდილად, ის ნებისმიერი ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს, ვინც თითქოს ჩემს სასარგებლოდ თანხას შეიტანს, იქნება ჩემი მტერი, პედაგოგიონებით არაკეთი მოსულნე, მეტიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან მჭიდრო კავშირში მყოფი. და ასეთი ადამიანი თუ ბევრი გეგულებად, კეთილი სამარიტანელი, ალტრუისტი, ვინც 40,000 ლარს უბრალოდ უცხო ადამიანს გადაუხდის, საზოგადოებამ განსაჯოს. ერთი წუთით მინდა დავუთმო და თქვენი ყურადღება მივიპყრო ძალიან მნიშვნელოვან დეტალს, რომელზეც მოგახსენეთ ადვოკატი ჩემი მეგობარი გიორგი კონდახიშვილი, თუ რატომ არის გამორიცხული, რომ მე ჩემი ნების საწინააღმდეგოდ ვინმე მოახერხოს ჩემს ანგარიშზე თანხის შეტანა. ხობიშ, არა, გიორგი კონდახიშვილს უნდა ეთქვას, იმიტომ რომ თქვენი მთელი, ასე ვთქვათ, მედია, თქვენ ამ ტელეკომპანიას წარმოადგენთ? მე ტელეკომპანია იმედია.
Dia telekompania ini tu kan dalam parti sistem itu sistem itu kita ada parti sistem diri dan air kita swamp. Rovirat saya inkognito adam yang ni apa ini? Tanki setanas. Esomaris gamurit suli, bato ni Georgi kondo kishuli. Akhla moga senet. Ida preteshit kwenye special bit uamrawi adam yang gai gipso teori watars gamurit suli. Madogo dini. Մոգես ալմեպիտ վեցտեպի ձալիան մոգլ է դաղոխսնը սազոգադոյապիստույս ռատոմարիս չէ ուզլեպելի չէ մի դան նիկաս սկարեշը գիրոս գադախտան նեպիսմերի մեսային պիրիս մեսույովիտ։ Մոգեղսենեպած Ano, esok sahur lu biurus, erunulis saban ku anggar sih, amis garda rodi sats. Khde bagi rodi kah dahta, prokuratura, adzlebs, fraudebuls, an mis advokats, rekwisite. Sese arah itu kholud. Konkretul identifikator unikalur kodi. Akaris rekwisite bi romelit taushe belia, moktes mesamin piris kaji. Akaris iradi nomeri fraudebuls. Akaris konkretul sisklis amatlis sakwis nomeri. Akaris im konkretul kah dahtis nomeri. Ta asve konkretul khola jirze program ismir gamam ushe poli. Identifikatori, anu unikalur kodi. Taushe belia, deshe uzle belia, tuki prokuratura agnishun informatsias. Chwens garesh, chwens miu marmiat zodesh. Mesam pishom romeli me saban kodatse sebulebam muaktinos giraos gadakta. Nebismeri uris uisas shebkhblobak konyak konkreto sisqli samarti sakmestan. Ամաշիարիս գարկավուլ ես արիս որջիրորի ոտխի, շե ուզլեպելի է գիրոս ան գադարիցխա, ան գիրոս տանխի շետանա, աղնիշնուրի ռեկուզիտեպիս գարիշի, ամիտոմաց նատելի է, ռոմ թուկի դղես սաղամոսան խոալի աղմո Թուրմ է ույղացա ասետքատ պիրս գադավուղթի նիկա մելի է սասարգելոտ գիրավուս տանխա, այսիքնեբա թրիտոն մոձեպնիլի ան մանիկուլացի է խելի սուպլեպիտան, դա չյենիս ազրիտ, այսիքնեբա մատ մի էր մոձեպնիլի գամոսավալի իմ լաբիրինթիտան, Իկ է մոգտխով են ձալիան դետալուն ինվորմացիաս, այս արիստա ես։ Կավամատը, թե են իսնել բարդուտք, իտև էրտխել խաղթում, ունը գավի մերորում, իտորով, ապսոլիտ ուրատ ապսոլիտ ուրատ ուրատ Վինայիտան ռոգոշտած իձիան, ռոմ միամաս արգավակ էթե, դանամ դուլ է պիտիմ վինին դա միտցոնով սկարտոլիոցն ուգը սակբարիս է, դա ստիլով որ հիղեցը շիատանիով, մագրամ, ասետի ծոցխալի ադամիանի ունդա իպովով, Та арчаи дино ту данашауле. Хвал, ицуреба вада, ромелиз уканоно тарис, дата се боле, мари ицуреба, мативе, азе тука даки дебули тарири, та картово цнеба, унда ми игос газац кој ти леба, та ари јарус. Раз аке тепс, гај хлатне, им спираши ромелиз шеку стави, туара да тутлијан, но никамели јарис дамнашаве, маше унда имбокнеде.